Partiya tavisupali sakartvelo politikur koalitsia kartvelotsnebas archevnebshi gamarjvebas ulotsavs da tsarmatebas usrues kveqnis aghmshenebulbas da demokratizatsiis protsesshi. Kakha Kukavas tkmit partiya archevnebshi damarsxebas tsnobs da aseve madlobas uxtis qvela im amorchebels romelmats svadasva saarchevno olkshi mkhari daujira tavisupal sakartvelos partiul sias da majoritar deputatobis kandidatebs. Ჩვენ გვინდა მივლოცოთ ქართულ ხალხს 9-წლიანი ბრძოლის წარმატებით დასრულება და გვინდა მივლოცოთ ხელისუფლების შეცვლა, რაც იყო მთელი ქართული საზოგადოების ამოცანა 1 ოქტომბრის არჩევნებზე. იმავდროულად ჩვენ გვინდა მივლოცოთ პოლიტიკურ კოალიცია ქართულ ოცნებას საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება და გვინდა უსრულოთ წარმატებები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ეს ნიშნავს, რომ ქვეყანა ნელ-ნელა დაადგა რაღაცა ნორმალური მართლაც ევროპული განვითარების ვერსებს. მეორე, ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ კოალიცია ქართული ოცნება მაქსიმალურად თავშეკავებულია, მიესალმება იგივე ყოფილი ხელისუფლების მხრიდან აღიარებას, დამარცხების, არ გვინდება არანაირი აგრესია და ანგარიშტოვნების სურვილი.